გამარჯობა, მეგობრებო. მე გასწავლეთ, როგორ უნდა მივიღოთ რეგისტრაციაში $25, ანუ ბონუსი როგორ მივიღოთ და ამ ბონუსის 3.2% ყოველ დღე. ანუ დღეში 80 ცენტი გამოდის დაახლოებით. და $10-ზე როგორც კი ახლა შეიძლება გამოიტანოთ. მეგობრებო, ვინც სად გაინტერესებს ჩემი ვიდეოები, ესაა ჩემი YouTube არხი. ფოტოშორის შეგვიძლია გამოიწეროთ, ნახოთ პოლიშონის ვიდეო და ასევე სხვა ბევრი სახალისო ვიდეოები. ეხლა შეგვიძლია ამ საიტზე ვილარი ltd-ზე და რეგისტრაციას. ანუ გაჩვენებთ, მარტივი რეგისტრაცია რა არის, არაფერი რა აქცნელი. მოგეთ არეგისტრირებული ვარ და ხელმეორედ არ რეგისტრირდები, მაგრამ უფლებას არ მაძლევს, მხოლოდ ერთი IP ადრესიო, სახელი გვარი, nickname-ი, email-ი, პირველი email-ი, დაადასტური email-ი, პაროლი დაადასტური, რა თქმა უნდა, აქ იქნება იდეული ჩემი რეფერალ ლინკი, რეფერალ ლინკის გარეშე. მე მგონი არ იძლევა ბონუს, არ ვიცი, არ დამეტესტია ვიღაცის იმათი და ორეგისტრირდით ეს და ასე შემეტო. მე აქ აერჩიეთ რო არ ხარ რობოტი, ანუ კაპჩას გაივლით და შეხვალთ მე თვითონ საიტზე. მოდი შევიდეთ საიტზე. საიტზე როგორც კი შემოხვალთ, ამ საიტზე როგორც კი შემოხვალთ, პირველი აი აქ დაგეწერებათ, რომ თქვენ პრომო აქციის რაცა პრომოუში $25 მიიღეთ ბონუსი, ანუ შეხვალთ start investing-ში უნდა აირჩიოთ open from investment balance-ი, არა, უნდა აირჩიოთ open from bonus balance. ამას როგორც გაირჩიოთ, აქ გამოგიჩნდებათ რას მიიღებთ თქვენ, ანუ ამ 55 დღის განმავლობაში. ესე იგი 3.2% ყოველ ორ საათში, 0.026% ანუ მაგია გაინტერესებს, ანუ you will receive every day, ანუ ყოველ დღე მიიღებ 80 ცენტს და you will end up with, ანუ ჩემი ინგლისური ძალიან მაგარია, მაგრამ არა ვშ, ანუ $54 მიიღებ 55 დღეში. ოღონდ დეპოზიტს არ ვაკეთებ, რა თქმა უნდა, ეს იმ ბალანსი და რომელიც გვაქვს ჩვენ ეხლა, იმით ვაკეთებ ხოლმე. აი ეგ 0.75 ცენტი არის თითეული მოწეული ადამიანის ბონუსი, ასე რომ ვთქვა. და ადამიანს როცა მოიწევთ, შეგიძლია შენ დაგირიცხებათ უბრალოდ 25 ცენტი კიდე. მე მისცემ pay now-ს, მე დარეგისტრირებული ვარ, ასე რომ არ მაკეთებებს. გაკეთებულიო თქვენ pay now და მე რეში დააკვირდებით აგერ my investments. აგერ всё მეტი არაფერი არა გასაკეთებელი, რაც უფრო მეც მოიწონ, მით უფრო უკეთეს. თუ ვერ მოიწონ, მაშინ დაელოდეთ $10-ამდე როგორც კი ახლა შეგიძლიათ გამოიტანოთ და დავტესტოთ მე ერთად გამოტანის ვიდეო და ყველაფერი, ალბათ წარმატებები და არ დაგავიზდეთ YouTube არხის გამოწერა, ბევრი საინტერესო რამეები დაიდება ამ YouTube-ს. Argatibas.